Maestros Mkhardam Chari Morudi Artsia Presidenti Sasakhlesan Maestros Direktorma Ilya Titabidzem da Media Jrupis Armomadrenleba Rezidentsiashi Satelituri Tepshi Datoves, romelzats Tsina Artsiaze Medis Armomadrenleba da Artsis Monatsilebma Sakutari Khelmozerit Maestrosadme Mkhardachera Gamokhates. Ami Jurnalistebs Surt Presidents Sheakhsanan rom Media unda iqos Tavisupali. Рамаданиме დღის წინ რუსთაველზე პარლამენტის წინ ჩავატარეთ აქცია, სადაც მოვითხოვეთ უკანონო დაყადაღებული მაესტრო სატელიტური ანტენების გადაღის მოხსნა. იქვე აქციაზე წამოვიდა ბატონ ლაშასგან იდეა, რომ ავტოგრაფებით გადაგვეცა თებში პრეზიდენტისთვის და დღეს მოვიტანეთ ის თებში, რომელიც გამომზადეთ რუსთაველზე, მოვაწერეთ ხელი ჩვენ სამახსოვროდ და დღეს გადავცემთ. ჩვენ მოუწოდებთ პრეზიდენტს, რომ იზრუნოს იმისათვის, რომ მოიხსნას ყადაღა და ის, როგორც წესით, კონსტიტუციით გარანტი ადამიანის უფლებების, პირველ რიგში ის არის ვალდებული დაიცვას მოქალაქეების უფლებები. მოქალაქეების უფლებები მიიღონ ინფორმაცია სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მედიებიდან.